მოგესალმებით შემომეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის ტარო. აი ეს. ასე თემაზე. უახლოვეს 4 დღეში რა პროცესები დაიწურება? რა მოხდება? უახლოვეს 4 დღეში რაღაცები გადაწყდება, რაღაცა საკითხები. რაღაცა საკითხები დასრულდება, რაღაცები დაიწყება. აბა ვნახოთ ერთი. რა დაიწყება, რა დასრულდება, რა განვითარება ექნება ამ პროცესებს? შევხედოთ ერთი, რა იწყება, რა სიტუაციაში იმყოფებით, რა სიტუაციაში აღმოჩნდებით და ვნახოთ, აბა ამ ყველაფერზე რა პასუხი ექნება 78 კარის ტაროს თქვენთვის. ვნახოთ. თქვენი არსებული სიტუაცია, რომელშიც ახლა იმყოფებით. შევეკითხოთ ახლა ტაროს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვიზედაც გაჟღერდება ეს ინფორმაცია, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ვნახოთ. თქვენ და ის სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით თქვენ ახლა. რაღაცა იწყება ახალი და კარგი, ძალიან ძლავრი. თქვენი სურვილის ასრულება ჩანს. დიდი ხნის ოცნება. ვერთხების ტუზი ამოვიდა. ტუზი ეს არის ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში და თან ეს კარგი ეტაპია, კარგი პერიოდია. ეს არის სურვილების ასრულების პერიოდი. აბა ვნახოთ ერთი. რა მხრივ აგისრულდებათ ეს რაღაცა სურვილი და ჩანაფიქრი? შევხედოთ. როგორ გხედავთ? მოვიდა უკვე ის მომენტი, როცა აი რო იყვენ სამართალი პურს, სამართალდან პური ჭამაო. დადგა თქვენ ცხოვრებაში მომენტი, როცა იმსახურებთ უკვე აი ამ რაღაცა სიკეთეებს, ფინანსური სიკეთეები, დაოჯახებით მიღებული ბედნიერება, ჯანმრთელობა, მხნეობა, სიმშვიდე, სულიერი სიმშვიდე და აი ყველაფერი სიკეთე, რაც მოგდავ ადამიანს სჭირდება, ხო? აი ვნახოთ აბა. ნახოთ შემდეგ ამის მერე რა იწყება. დიდი სიუხვე ჩანს თქვენგან, შემოკარგებო. სიუხვე მამაკაცი ჩანს გაძლიერებული. ეს არის ცხრიანის თასები, კმაყოფილი მამაკაცი. ეს გაშლა, ნუ თუ მამაკაცები მიყურებენ, პირდაპირ რეზონირდება მათზე. რა თქმა უნდა, ქალისთვისაც იქნება, ქალბატონებისთვისაც იქნება, მაგრამ უფრო მამაკაცებისთვის. ქალბატონის შემთხვევაში, აი ასე გაიშიფრება ეს ინფორმაცია. თქვენი ოჯახის წევრი მამაკაცი ჩანს გაძლიერებული ფინანსურად, მატერიალურად. აქ კი თქვენ ჩანხართ, ხო? არა, არა, თქვენ ქალი არ არის აქ უკაცრავად. თქვენი ოჯახის წევრი, თქვენი ოჯახის წევრი ჩანს ფინანსურად გაძლიერებული. შემდეგ განვაგრძოთ ახლა. 78 კარის დასტა რას გიჩვენებთ? პირად საკითხებში რა კარები გაიხსნება, რა კარი გაიხსნება თქვენთვის, რას გვაჩვენებს ტარო? პირად საკითხებში. პირად საკითხებთან დაკავშირებით თქვენ ემოციური გარღვევა ჩანს აქ, ნერვიულობა ჩანს აქ. გესმით? ნერვიულობა ჩანს აქ. თუ მატერიალურ საკითხებში ჩანხართ ბედნიერი, პირად საკითხებში ცოტა ნერვიულობა და გაურკვევლობა. ასე ვთქვათ, ლაბირინთში ხართ რაღაცა გახლართული. ნახეთ, ამაზე გეფიქრებათ თქვენ. მატერიალურად თქვენ არაფერი არ მოგაკლდებათ. მხოლოდ ერთი რაღაცა იქნება თქვენი საფიქრალი და ეს იქნება თქვენი დაოჯახების თემა. ვნახოთ, ოთხიანის ხმლები, ტუზის ხმლები ამოვიდა. მაგრამ აქაც ჩანს შვიდიანის თასები. შვიდიანის თასები ეს არის, არა, თასები ეს არ არის, ეს არის ეტლი. ესე იგი, დიდი გამონათების პერიოდი იწყება. აი ამ რაღაცა ხანგრძლივი მოლოდინის მერე. ხანგრძლივი, თქვენ ფიქრობთ ავადმყოფურად, თქვენს დაოჯახებაზე იცით.
კიდევ და კიდევ ვიმეორებ, კარიერულად თუ ეს ფინანსურად თქვენ არაფერი არ გიჭირთ და აი ეს კი გაფიქრებთ, გინდათ გვერდით ყავდეთ ძლიერი სქესის წარმომადგენელი, საყვარელი ადამიანი, რომელიც გვერდით გამოყვებათ და თავს იგრძნობთ, აი გაძლიერებულად, ხო? აი მარტო ადამიანი ჭამაშიც ბრალიაო ამბობენ, ხო? ყველა სჭირდება გვერდით მეგობარი ყავდეს. სამყაროშიც ასია, დაწყვილებული ქალი, მამაკაცი, ცხოველებშიც, ფრინველებშიც, ყველაფერში, ხო? ორი სქესია, ქალი, მამაკაცი. აქ ჩანს პერიოდი დადგება, ისეთი საზეიმო პერიოდი. მართალია გვიან, ცოტა დაგვიანებით, მაგრამ მაინც გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში თქვენი პარტნიორი. ვნახოთ აბა რამდენად ბედნიერი იქნებით აი ამ თქვენს პარტნიორთან. თქვენ ჩანხართ როგორც გაძლიერებული, როგორც მაგიური ადამიანი, რომელსაც სხვადასხვა ბერკეტები უპყრია ხელთ, გესმით? დიპლომატია, ჭკუა, გონება, შეხედულება, ქარიზმა, ეს ხართ თქვენ. თქვენ სად იყავით ამდენ ხანს? აბა ვნახოთ ეს სად იყავით ამდენ ხანს და რას დაუთმეთ ეს დრო. რას დაუთმეთ ეს დრო. Ну, გასაგებია, ფიქრს დაუთმეთ ეს დრო, მაგრამ სამაგეროდ დადგება ეს მომენტი თქვენი ბედნიერების. იცით, მე რეიტყვით, რომ ღირდა აი ამ ხელა მოლოდინის რეჟიმში ყოფნა. იმიტომ რომ თქვენ ასეთი ადამიანი შეგხვდებათ. ხო, შეიძლებოდა დაუშვათ ადრე გეფიქრათ დაოჯახებაზე და არ გაგმართლებოდათ, ხო, მეორე ნახევარში. მაგრამ დაგვიანებით, მაგრამ კარგი, ბედნიერი იქნებით. ხო, გესმით? მოგვიანებით, მაგრამ ძალიან ძალიან კარგი პარტნიორი შეგხვდებათ, კარგი ადამიანი, კარგი მეუღლე და ასე შემდეგ. მოიტყვა ღვთის საჩუქარი, რომელსაც თქვენ იმსახურებთ. მოდით ახლა შევეკითხოთ. ჯანმრთელობა. 78 კარის ტარო, როგორ ხედავთ თქვენ ჯანმრთელობის მიმართულებით? ჯანმრთელობის თემა თქვენთვის. ჯანმრთელობის თემა. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. თითქოს საკუთარი თავის რწმენა შესუსტებული გაქვთ, იცით? ხანდახან ფიქრობთ, რომ რაღაცა გაწუხებთ. ეს უფრო ნევროზულია. ნევროზულია და შიშები, შიშები, რომ თქვენგან არ წავიდეს ადამიანი, რომ თქვენ არ მიგატოვოთ ამ ადამიანმა. გესმით? და ეს შიშები კიდევ უფრო მეტად გაგიმძაფრდებათ ეხლა ეს პიროვნება რო გეყოლებათ გვერდით. შიშები უფრო გამძაფრდება, რომ არ წავიდეს თქვენგან. რატო? საკუთარი თავის რწმენა არ გაქვთ, საკუთარი თავის მიმართ თვითშეფასების კოეფიციენტი რატომ გაქვთ ესეთი დაბალი? რატომ? ჩაიხედეთ სარგეში, მიხედეთ თავს და უშვათ, თუ თქვენი გარეგნობა არ მოგწონთ, რეებს არიკეთებენ ადამიანები, ქალები, მამაკაცები, რეებს არიკეთებენ, რომ იცვლიან, რა ვიცი, წარბს, ნაკვთებს, ყველაფერს აკეთებენ. თუ თქვენ მაგალითად აი ასეთი რამე პრობლემა გაქვთ, მაგრამ არ ამგონია. ყველაფერს აკეთებენ ქალებიც, მამაკაცებით, მამაკაცებით, რომ ერთმანეთს მოაწონონ თავი. ხო და არც თქვენ შემთხვევაში არ იქნება ეს პრობლემა და ეს შიშები კი ამოიღეთ თავიდან. აბა ნახოთ, რამდენად იმსახურებთ თქვენ იმ პიროვნებას, ვინც შეგხვდათ ცხოვრებაში. აბსოლუტურად იმსახურებთ. გესმით? აბსოლუტურად იმსახურებთ. ახლა იდეალური არავინ არ ვართ. ზოგი გარეგნობით არის კარგი და მაგალითად ფიზიკურად იმდენად კარგი არა როგორც გარეგნობით. ზოგი პირიქით ფიზიკურად არის კარგი, მაგრამ ჩუტი. რომელი გირჩევნიათ თქვენ? მე მაგალითად მირჩევნია, რომ უფრო გონიერი იყოს ადამიანი, ხო? გონიერი, ჭკუა, გონება, ქარიზმა, შარმი. ფრანგების გამონათქვამი უნდა გითხრათ, შეგახსენოთ. ულამაზო ქალი არ არსებობსო. არის უბრალოდ მოუწესრიგებელი ქალები არსებობენ მხოლოდო. რა თქმა უნდა, ამაში არის ჭეშმარიტება. მოუწესრიგებელი ქალბატონები არსებობენ, ულამაზო ქალბატონები არ არსებობენ. ეს ნამდვილად ესეა. ამიტომ თუ თქვენ რაღაცა არ მოგწონთ თქვენი თავი და გზნობთ, რომ რაღაც არის, ხო? ამიტომ უნდა იყოთ საკუთარ თავში დარწმუნებული და ისე უნდა გაიაროთ ქუჩაში, რომ ეს არაფერი არ არის. არაფერი აბსოლუტურად. აი ესე ჩემო კარგებო, ესე იგი თქვენ ჩანხართ აქ ტრიუმფალური სვლა, სხვათა შორის
აი ამ გამარჯვებაში ვიღაცები გიდგათ გვერდით, ოჯახის წევრები თუ კეთილის მსურველები არიან მოშურნეებიც, მოშურნეებიც, რომლებიც არ ამჟღავნებენ თავიანთ ამ განწყობას, ხო გესმით? ყველასთან ნუ იქნებით გულგახსნილი, ყველას ნუ დაელაპარაკებით თქვენს წარმატებაზე, თქვენს სიყვარულზე და ასე შემდეგ. ეს უნდა გახსოვდეთ. თავშოთ რაღაცა ვარიანტი გამოგიჟდებათ, ხო, კარგი და რაღაცა სარფიანი. გაჩერდით, ეს არის ღვთის მადლი, მიიღეთ როგორც ღვთის მადლი და ნუ მოსდებთ ქვეყანას, გესმით? იმიტომ რომ სიტყვა არის ენერგია. თქვენ რომ ამაზე ბევრს ილაპარაკებთ, ეს ენერგია, აი ეს მუხტი ამ საქმის, ხო, გამოიფიტება, გესმით? აი ამ ლაქლაკში, აი ამ ტყუილი დროის კარგვაში და ასე ჭორაობაში საკუთარ თავზე. გესმით? საკუთარ თავზე ჭორაობა. Ну, შეიძლება? არ შეიძლება. ამიტომ დაუშვათ ვარიანტი გამოშდება რაღაცა კარგი. ჩათვალეთ, როგორც სამყაროს მადლი. და ასე ვთქვათ, შეიღირსეთ. ნახოთ ახლო მომავალში. თქვენი მომავალი ნახოთ ერთი ახლო მომავალში, ახლო დღეებში. ახლო დღეებში ნახოთ თქვენი მომავალი, ნახოთ როგორ ხედავთ. აჰა, ну საუბარი არის მეორე ნახევარზე, კი ბატონო. მეორე ნახევარზე სამყარო შეწევნა ჩანს, დიდი ხნის ლოდინის მერე იხსნება თქვენი ბედი. აი, იხსნება თქვენი ბედი. ვინ არის ეს ქალბატონი? დედა თქვენი ალბათ, ან ვიღაცა გულშემატკივარი ადამიანი, რომელიც გვერდით გიდგა და რომელიც აი ლოცულობს თქვენი ბედნიერებისთვის. რაც შეეხება ამას, ეს არის სამყაროს თანადგომა. თქვენთვის იჭედება ახალი კარები, ბედნიერების კარები. გესმით? სამიანის, ეს არის სამიანის მონეტები. ბედნიერების კარი იჭედება თქვენთვის. ასე რომ შემოკარგებო, თქვენ გელოდებათ რაღაცა დიდი ბედნიერება, ტუზები ამოგივიდათ, ეს არის სიახლე, ეს არის ახალი რაღაცა, რომელიც ახალი სინათლები, ახალი მიღწევები თქვენს კარიერაში, თქვენს პირაცხოვრებაში. და რაც შეეხება ჯანმრთელობას, ამოვიდა უფრო ემოციური თქვენი ემოციური მდგომარეობა და სუბუქად, ну, დალიეთ რაღაცა დასაწყნარებლები და ამას ყველაფერს განკურნავთ ღიმილით, პოზიტივით და თქვენი შესანიშნავი მეწყვილეც დაგეხმარებათ აი ამ ყველაფრის დაძლევაში. მოკლედ ასეთ შემოკარგებო, პერსონალურად ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს იყო საჯარო გაშლა. ეს იყო საჯარო გაშლა თქვენთვის. ყველაზე არ და ვერ რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია. თქვენ ხო ხვდებით, ეს იყო საჯარო და აი პერსონალურად ტაროს გაშლა სულ სხვა თემაა. როცა მე და თქვენ უშუალოდ აი ესე ვუყურებთ ერთმანეთს, თქვენ უყურებთ ტაროს, თქვენს თვალწინ ვარჩევთ თითოეულ არკანს და უსვამთ შეკითხვებს. თქვენ, მე, ხდება ჩაკითხვები პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. აი ასე. ჩემი ტელეფონის ნომერია, კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, 599577343. ვიმეორებ, 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დაწყნარებული, დამშვიდებული და იმედიანი. მინდა გიცურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.